Management-ის სისტემის სტანდარტების განვითარება, მათ შორის ISO სტანდარტების ახალი ვერსია, ორგანიზაციების სრულყოფილება, ეფექტური ლიდერობა და ბიზნესის ფსიქოლოგიური ასპექტები. თემებზე ჩაქვში საერთაშორისო კონფერენცია გაიხსნა. კონფერენციის მიზანს ხარისხის მენეჯმენტის გამოჯობესება წარმოადგენს. შეხვედრას ამიმართულებით დასაქმებული 10-მდე ქვეყნის 50 მონაწილე ესწრება. 5 დღის განმავლობაში მოხსენებლები ხარისხის გამოჯობესების მხრივ დღემდე არსებულ პრობლემებსა და ამ პრობლემების გადასაჭრელად ქმედ ღონისძიებებზე იმსჯელებენ. კონფერენცია უკრაინის ხარისხის ასოციაციის ორგანიზებით და საქართველოს ხარისხის ასოციაციით დახმარებით ტარდება. შეხვედრას ტრადიციულად წლების განმავლობაში ყირიმი მასპინძლობდა, თუმცა იქ განვითარებული მოვლენების გამო ღონისძიებამ ბათუმში გადმოინაცვლა. ჩვენი მიზანი ხარისხისა და ცხოვრების დონის გასაუმჯობესებლად კოორდინირებული მუშაობაა. ISO სტანდარტების პირდაპირი გამოტანა არასწორია, რადგან იგი განვითარებად ქვეყნებზე არ არის მორგებული. უპირველეს ყოვლისა აუცილებელია კულტურის დონის ამაღლება. ამავდროულად მთავრობამ უნდა გაიგოს სრულყოფილი ორგანიზაციების არსებობის მნიშვნელობა. განდაცვის მიმართულების საინტერესო პროექტებია ჰოსპიტალური სექტორის განვითარების სფეროში. საინტერესო არის საკითხები ლაბორატორიული კვლევების ხარისხის გაუმჯობესების მხრივ, ამ მიმართულებით იქნება აქ საუბარი, აქ თემატიკა წარმოდგენილი და ფიქრობ, ეს საქართველოში გარკვეულად უკვე განვითარებას მოიწევს ძალიან ახლო მომავალში. მიზანი ამ შეხვედრის არის ის, რომ ამაღლდეს ცხოვრების დონე საქართველოში, დაინერგოს ევროპული ხარისხის სტანდარტები, რაც აუცილებელია სახელმწიფოს განვითარების ცვლილებები ეკოთება ნებისმიერ სფეროში, ყველა სფეროში. ეს არის როგორც სამეწარმეო, ისე მომსახურების სფეროში. რაც შეეხება პრობლემის ახმოყოს, რა თქმა უნდა, ჩვენ დაწყებული გვაქვს მუშაობა, ჩვენ გვაქვს საერთაშორისო სტანდარტები, მაგრამ პირველ რიგში უნდა მოხდეს საერთაშორისო სტანდარტების ჰარმონიზაცია საქართველოს კანონმდებლობასთან.